იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაგთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45. აქცია ფილმების აკრძალვა. გამხმოვანებლებო, მივესალმები დამსწრეს საზოგადოებას. მე გამოვდივარ მოქალაქეების სახელით და მოგმართავთ როგორც რიგითი მოქალაქე. ყველას მოგიწოდებთ რომ გააუქმეთ ეგ თქვენი მიღებული კანონი და მოხსენით აკრძალვა საიტებს. მიეცით ქართველ მოსახლეობას თავისუფლად უყურონ ფილმებს და სერიალებს. მე ახლა მოგმართავთ როგორც geo.saitebis.gis გამხმოვანებელი. ჰეი, თქვენ ფეხებზე მტკიდია თქვენი დამპალი კანონი. ეს რა კანონი მიიღეთ დალახოს, ეშმაკ. ანუ თქვენ გინდათ რომ ქართველი ბავშვები ქართულ გახმოვანებს სერიალებზე აღარ აღიზარდონ? თქვენ გინდათ რომ ამაში ფული იხადონ? არ გაგარყნევინებთ ხალხო. არ გაგარევინებთ, იცოდეთ ეს? და არ გაგახმოვანებინებთ. ბრავო, მართლაც. ახლა გააუქმეთ ეგ თქვენი კანონი, თორემ მაგაკრძალვას დავახვევ და უკან გაგიკეთებთ. უკაცრავად ცოტა თამამი პერსონაჟი ავირჩიე სპეციალურად რომ ჩემი სათქმელი ბოლომდე მეთქვა. ახლა თქვენს წინაშე სიტყვით გამოვა სრულად კომის გამხმოვანებელი ბატონი ჯანდაბა რობაქიძე. ბატონი ჯანდაბა, სადღანებით მომზანდით. ჯანდაბა, მოგესალმებით. გამხმოვანებლებო, რამდენი ხარ თქვენი დედაც? ქართულად გახმოვანებული ფილმები აკრძალეს ამის დედაც. ეხლა მე მიმართავ იმ ადამიანებს, ვინც ეს სისულელე ჩაიდინა. მესაც წავიდი ამის დედაც. სად ვიმუშაო? მოლარეთ? პარკი გნებავ შენი დედაც. არ გამოდის ამის დედაც. ეხლა კი მიმართავ იმას, ვინც ეს კანონი მოიგონა. საკუთარ ნეხში დაგმარხავ შენი დედაც. ღორივით გამოვწრი ხელს და ამ ყველაფერს ქრუცების ოჯახს ვაყოლებინებ შენი დედაც. კარგი, დაწყნარდი ჯანდაბა, ბატონო ჯანდაბა. ცოტა ნოაყვებით ემოციებს და დამშვიდით რა. ბოდიში შენი დედაც. დაწყნარდით და გავაგრძელოთ ჩემო მეგობრებო აქცია. მაშასზე პროტესტი გრძელდება ხალხო. Columbia Pictures! Columbia Pictures! თქვენ გენაცვალეთ. მაშასზე გრძელდება მეგობრებო. აქცია მომზადებულია სპეციალურად სრულად კომის მიერ. ახლა კი ხალბატონებო და ბატონებო თქვენს წინაშე სიტყვით გამოვა მულტფილმების გამხმოვანებელი და გაგვიზიარებს საკუთარ გულის ტკივილს მომზადით ხალბატონო ნათელა მომზადით. ხალბატონო რატომ მოხვედით თუ შეიძლება თქვენი გულის ტკივილი რომ გაანდოთ აქ მსხდომთ? იმირომტომ ხალხო იმირომტომ რატომ? იმირომტომ გავაპროტესტო ეს ყველაფერი. იმირომტომ ხალხო რა თხეში ადამიანი განაგრძეთ თქვენი ჭირიმე განაგრძეთ? მე დღეს მოვედი აქ რადგან ჩემი და ჩემი მეგობრების, ჩემი ერთგული მაყურებლების პროტესტი გამოვხატო. მე წლებია უკვე ანიმაციურ ფილმებს ვახმოვანებ და თქვენ მინდა მოგმართოთ. ჩემო ბუსკუნჩუნებო, ეს ლა გააკეთეთ. ლატომ მოგვექეცით ასე? თქვენ თავებს დაგაცლით და წყალში გადავკლი. ნო. ლატომ წაგვათვით ფილმები? თქვენი დედა მოტა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ამ გულში ჩამწვდომის სიტყვებისთვის და მე მინდა ერთ დამოუკიდებლად გახმოვანებულ საქართველოს გავუმარ. არ ვარ ამის დედაც. ბატონო ჯანდაბა, ამის დედაც. მე თვითონ ბატონო ჯანდაბა თუ შეიძლება. ბოდიში პაპატიეთ შენ დედაც. თუ შეიძლება. მეგობრებო, დამოუკიდებლად გახმოვანებულ საქართველოს გავუმარ. ჯოს. არ ვარ დამოუკიდებლად გახმოვანებულ საქართველოს გავუმარ. ჯოს. თქვენ გენაცვალეთ. აქცია ჩახმოვანებულია სპეციალურად ფოთიჯის მიერ. ვაგრძელოთ მეგობრებო დღევანდელ აქციას და მინდა გითხრათ რომ სიტყვით გამოვა ასევე სრულად კომის გამხმოვანებელი, რომელიც როგორც ვიცი ახლახან შემოგვიერთდა. მომბრძანდით ბატონო გიგა, მომბრძანდით ბატონო გიგა, მოგესალმებით. ძალიან გთხოვთ რომ თქვენი პრობლემის წინაშე რომ მოგვიყვეთ.
მოგესალმებით ჩემო სრულად ქომელებო და ქართველებო. ჩვენ დღეს ძალიან დიდი პრობლემის წინაშე ვდგავართ. ჩვენი საიტები დალუქულია ოფიციალურად. მაგრამ თავარია ერთად დავდგეთ, ხელი ხელს მივცეთ და გული გულს. კარგი, თაწყნართ ბატონო გიგა, ნუტირეთ. ყველანი ერთად უნდა დავდგეთ და გავანადგუროთ ესენი. კარგი, თაწყნართ ბატონო გიგა. დამშვიდი, ეს ხო ჩვეულებრივი აქცია ამის დედაც. ბატონო ჯანდაბა. თუ მაგრამ ძალიან ესენი დამპლურის აქციელი მათ არ გაუკეტებიათ. დიდი მადლობა ბატონო გიგა. დიდი მადლობა. ასევე მე მინდა გითხრათ ჩემო მეგობრებო, რომ დღევანდელ აქციაზე არ არიან მარტო ქართველი გამხმოვანებლები, დღევანდელ აქციას შემოუერთდნენ უცხოელი გამხმოვანებლებიც ამერიკიდან, რა თქმა უნდა თარჯიმანთან ერთად. I have some statement now. What are you doing, man? What are you fucking doing, man? It's a not good situation now. That's all. ის ამბობს რომ ძალიან არ მოსწონს აქ შექმნილი ვითარება და ასევე ის მადლობას უხდის დედას და მამას რომ არ გააჩინეს ამ ქვეყანაში რომელიც ორ ზღვას შუა არის ასევე ის ამბობს რომ მწყერი ვწვი და მწყერი ვჭამე მწყერის კუჩის ქონის ქადაც მიჭამიაო მადლობა დიდი მადლობა მეგობრებო ტაში გავაცილოთ იაფი ავიაბილეთები თვითმფრინავი წერტილი ჯირი დიდი მადლობა მეგობრებო ვაგრძელებთ მეგობრებო დღევანდელ აქციას ჩვენ და გასაკვირად ვინდა გითხრათ რომ ამ აქციას შემოეტანენ ასე ვთქვათ რუსი გამხმოვანებლები და მოდი დავუთმოთ დღევანდელი სცენა მაინტერესებს ერთი რა სიტყვია Здравствуйте всем. Самые большие лыжи, 1x-карт. Самые быстрые вытраты, 1x-карт. Самая лучшая букмекерская компания, 1x-карт. Регистрируйтесь. Тем, кто принял этот закон. А ну иди сюда, мать твою, говно собачье, ублюдок, убью тебя, кем ты себя возомнил. А это все ты виноваты, я убью тебя, ублюдок. Заткнись, папа, это не то, что ты думаешь. Это все твоя вина, женщина. Папа, я убью тебя и уничтожу. Заткнись, папа, это не то, что ты думаешь. Это именно то, что я думаю. დიდი მადლობა მეგობრებო. დაწყნადი შენ დედაც. კარგია ბატონო ჯანდაბა. ვაგრძელებთ მეგობრებო დღევანდელ აქცია პერფორმანს და მე მინდა გითხრათ რომ დღეს ჩვენ სხვათა შორის ეხლა ვხედავ რომ ჩვენსკენ მოემართება რიგითი გავლელი თუ შეიძლება მობრძანდით ჩემო ბატონო მობრძანდით უკეთრავად რას უსმენთ ხალხს რომ მიმართოთ თუ შეგიძლიათ მე ვერას სიმღერას მაშინ თუ შეგიძლიათ რომ წაუღიღინოთ აქ მსდომ ცოტა გამომხნევოთ რა რატო ანუ თუ უსმენთ რაღაცას თუ შეგიძლიათ რომ წაიღიღინოთ რა ეგ სიმღერა არ შეიძლება GDS-ზე გადის და ფასიანია რა არის ფასიანი კაცო თუ რაღაცას უსმენთ თუ შეგიძლიათ რომ წაუღიღინოთ ეხა აქ ვერ წავიღიღინებ იმიტომ რომ ნაციონალები არიან კიდევ მთავრობაში ჯერ ერთიც და მინდა რომ ნაცისტები მოკვდნენ ვაფშე მთლიანი მასში ერთიზე რაშუაშია ნაციონალები რაშუაშია შუაშია სააკაშვილმა გააუქმა საიტები მაგრამ მოიჩორა ტახტის გულისთვის ერთიზე რა რაშუაშია კაცო სააკაშვილი და სამ აქციასთან ეგ რაშუაშია თუ შეგიძლიათ წაიღიღინოთ რა რატო ვიხარ თქვენ საერთოდ ბატონო ჩვენ ვართ საგაჩო თავიდან ფეხებამდე ქართული თავიდან ფეხებამდე ქართული უკვე 90,000 ვართ ახალგაზრდები ბათუმში და გეპატიჟებით მაშასე ვაგრძელებთ მეგობრებო დღევანდელ აქცია პერფორმანს ერთი წამიუკაცრავად მნიშვნელოვანი ეს მეგობრებო სამწუხაროდ მაცნობს რომ ჩვენს შეკრებებს აზრი აღარ აქვს იმიტომ რომ არ აპირებენ ჩვენი მოთხოვნების შესრულებას თან ძალიან ცოტანი ვართ პარლამენტის პიკეტირებასაც ვერ მოვახერხებთ შესაბამისად უნდა დავიშალოთ და სხვა ფორმას მიმართოთ გამოხატვის რა თქმა მომიყვანეთ მადლობა რომ გაიშალეთო აქციამ ჩაი სპეციალურად ჩუმად.com-ისთვის გადაღლილი დიასახლი. აბა შენიცი ნანა.
ჩიტიზე არ მოაკლეს ბიჭებს იცოდეს უფრაზე. კეთდება. ჩემ გლებს დღეს ჩემი უსაყვარლესი, ჩემი სული და გული ჩემი ნანას დაბადების დღეა და არ მინდა, გადი, არ მინდა. აი, ჩაგეხუტო მინდა რომ მოგილოცო. ჩემონაი. ჩემონაი. კაირა. ხო შეიძლება მე რომ ოქროს დაბადების დღე მაქვს თან იცი. ხო შეიძლება რომ აი ყოველ წელს შენი ძმაკაცები. კაცო, განა არ მიყვარ შენი ძმაკაცები, მაგრამ ხო შეიძლება ერთი დაქალი მაინც რომ დაპატიჟო ჩემი. 10 წელია შენი მეგობრები მოდიან ჩემ ქალები ჭიჭყინის თავი არ აქვს. ჩემი ძმაკაცები მოვლენ, საჩუქრებს მოგიტანენ, რაღაცებს დაგლოცავენ გავეძნე. ხო, მაგრამ ქალათ აღარ ვარგიბარ, შემომხედე რა ზუგავარ. შემომხედე რა. შენ ყველაფერს გაუძელი. შენ მე რო გამიძელი, ესე იგი ყველაფერს უძლებ. კაირა. მოდი ბიჭო, მოდი. აი თქვენ გრანათელი მზეა. აი ჩემ ბიჭო. იმიტომ რომ დღეს ნანა დაბადების დღეა. ნანა. შეგენაცვალე, შემოდაიგო. მადლობა. დაჯეკ. შეგენაცვალე. ილოცავ. შემოგევლე. ანა, შეგენაცვალე რა. აბა, გელა. ეხლა შემოგვაო. შიში მოგევლე. არჩევი სტოპარა რა ხანამაც მოყევი კარი კაცი. ნასვამი რაცა წამოგუყვანა. ვღოლი, დაჯეკ. ნანა, შენ შემოგევლე. არ გეგონოს თუ ჩვენ ახლა ბიჭები ას ხელსარიელი მომით აგერ. ბიჭებმა უცბად რაც მოახერხეთ, ფული ავკრიბეთ და აგერ 5 კილოს სამწვადე, სულ ახალი შამპურები და შენ რო იცი ესეთი კაი მწვადი შეგვიჭა. ნანა მწვადი არის გათქული. გამომართი ჩემონა. უყურე რა ქენი ხა, ნანა. ეს ყველაფერი აალაგე და ხელახაგაშალე რა. ვიცა კაცო, ეხლა არ გავშალე რა. აალაგე, გაცი და გადო ჩემ ზალას შეცხელებული ყავს ყველაფერი. ხელი რაია რა. ბოშპიცა ვარ ახლა ხახვი დამავიწყდა. არა პრობლემა. შემოგეზენ რო ხანა. ხახვი დავიწყე, წოდებს ჩაირბეს უსე ამო. აი ახლა ნუ შეაზუხე. ნანა, გეხვეწები. ეს იუბილარია, ძმაო, თავის დაბადების დღე. კი უნდა უხაროდეს და ჩავა, აბა. მაგრამ ეს მწვადია, უცი ქათმის მწვადი, ხო გვაქვს ეს რაღაც გვინდა. მწვადი, შეწვი ოღონ ტაფარ და მანახო. მაყალი გააცხელე და ქათმის მწვადი. თავისი ადგილია კუჩი, ორისას თავისი. კარგით ეხლა. აბა, ჩამოასხიეთ ეს. აბა, მიდი. ტოლიბაში ვინ არის? ტოლიბაში შენ იქნები. აბა, ისე იკითხა მეგონე რაღა დაუწევს ვინმე. მეც კი არ გიქოს, ვერ დავლევ, არა. კი ბატონო, შეუდგეთ მაშინ შრომა საქმიანობას და შენ გინახავ. შენზე კაი ვიყავს. თან საქმე. ჩემო გელა? ხო? ბევრი მიკი მოკბის გარეშე მე მინდა ჩვენი შეკრების მიზეზს გაუმარჯოს. ჩემს ნანა შენ გენაცვალე. გაიხარეთ ბატონო. იხარე და იდღეგრზე. გაუმარჯოს ნანას. ნანა გაგიმარჯოს. ნანა. გაიხარეთ. მომიჭახონე, შუბლი. კაი ვასო, კაი. შენი ჭირი. შემწოს გაუმარჯოს. ისეთი მაგარია ბიჭო, აი ვეკეტყვი, აი ვერ დაღლი გეუნები რა. აი იმ დღეს ბიჭო კეიფობდი კამანდას ვიდოდი და აი ხინკალი ხო უცებში 10 ხინკალი უცებ მოახვია უცებ გამუშავა. აი შეგინეს. მე ბიჭო ლუდი მოგვინდა. გავაგზავნე სანაპიროზე. წავიდა ძმაო, წავიდა. გზაში თუ ბრანწლავი რო უსკდა. ბრანწლავი გაუსკდა. ვისაგაცო? მე ნანას. მაგრამ ლუდი მაინც მოიტანა. აი ლუდი მაინც მოიტანა. აი ვერ დარბის. პოინტერი რომ ყავდა ხო გახსოვს ბიმი. იმაზე მაგრა დარბის. ამა რომ წყენის მოტანა იცოდეს მეწებარი ვერა. ვასო, მოკლედ მოზველი ჩამოვატყავე. ის ორმოები წამოჭრილია, რომ ორმო ამოჭრდა. ხაშისთვის ერთი ყველაფერი გასუფთავებულია, ერთი 8 საათი ჭირდება რა ხაშისთვის და ცოტა რომ დავისვენო რამე შეხვალ გჭირდებით რომ მთელი ღამე დაჯე კაცო იუბილარი არ მეძინა ბიჭო. იუბილარი ხარ. ორმო რატო გააჭრები? ბიჭო შენ არა შენ მის დაბადების დღეზე მოხები არიცი? აი რა პრაიჭრები. ამას დაბადების დღე? ბიჭო ორმოდან არ უნდა შევსვა სადღეზე-ლო? ვაი შენ გენაცვალე. რო დადგევიდა. აი ბალახი რო შეკვა დალოცული მადლიანი მიწის ჩაწვი. მერთო რა ვიცი. აბა ნანა შენი ჭირიმი აბა ნანა კი მე მინდა ჩემო ნანა ეს ყანწი რო გამოგვირეცხო რა მე საზმაკაცო სადღერძელა უნდა ვთქვა და მაგაცობა უცები და გეხოცები და გამოვა შენი ჭირიმი ხო და ბიჭებო მე მინდა ხა ამ პატარა ჭიქით შევსვა დედმამიშვილების შემოგელა აუცილებელია მადლობა შენ გაიხარე ნანა მე მინდა დედმამიშვილების სადღერძელო შენ არიცი და ჩემს ნანას
ყავს დედმამიშვილი ციცა ძალიან მაგარი ქალი იყო რა ძალიან მაგარი როცა იყო გახსოვთ რა მოუვიდა ციცოს ბიჭო რა მოუვიდა და იყო იმიტომ რომ ვიღაცა ენჯეოშნიკო დაიყვანა თოლად რა დედოფალივით აცხოვრა ჭურჭლის რაცხვაში ახლა სახლის დალაგებაში ახმარება კაცი არ ყოფილა რა სამობა ჯვარი აკაურობას რაშა გაშენი გაათრია სადაც არ როგორც არის გაუმარჯოს რა შენ შემოგევლე ჩემო ძმაო მე მინდა თამადას თუ შეიძლება ერთ სადღეგრძელო რო თხოვო შენ შემოგევლე ჩემო ძმა კაცო მე მინდა ჩემი ნანას დედიკო დავლოცო ფეხზე ავდგები არ მიჯდები ასე არ არის პრობლემა არ მეთქვის უარს მე მინდა რომ მისი დედიკო დავლოცო პატარა ხეჭები უმაგრესი ქალი იყო ქალბატონო დოდო გახსოვთ ახლა თუ გახსოვთ რა შეუბნები ძმაო 100 კაციან სუფრას ისე სწრაფად გაშლი და აგერ ბიჭები სეკას ერთხელს ვერ ვასწრებდით ერთ სიკას ვერ დავარიგებდით ისე 100 კაც სუფრას გაშლი და კიდეც გადაყვა იმ კაცი 100 კაცის გაშლი სუფრას რა გაშალა ძმაო სუფრა ხალხი აქეიფა ალაგა მე სუფრა დარეცხა ვიალაგა ყველაფერი და რომ მიხთა რომ ყველაფერი დაწყებებით იყო და კიდე შეეწირა ის ხონებული სუფრის ალაგებას და ასე წავიდა ქალბატონ დოდო სადაც ხარ ვიცი რომ ყველაფერს სადაც ვიყურებს ნათელი და სანთელი შეგენაცვალე რა გაიხართ გეხვეწები არ შეწუხდე გეხვეწები და ყველაფერია სუფრა არაფერზე ისეთი აი თავმოყრა ხო ახლა ესო დაგვიჭრა რა ეს დაგვიჭერ ბიჭებს დაუჭერ ხო ცოცხლად ესე რომ დაუჭერი რო გეულება აი ხედავ თქმაც არ დაჭირდა რა ხედავ აი ესეთია ნანა შენ კი ნაცვალე რა ცოლი გყავს მო დამჭი გამაუწვალე ნანა ხო დამჭი გამაუწვალე კი ახლა ნანა გაიხართ ეს ჩანგალი დამიტოვე გეხო იმალად გამაუწვალე დამჭი კი ბატონო გამაუწვალე დამჭი არა მიირთმევს იყოს ჯერ კი ბატონო გამაუწვალე ახალია რა მაინც გამაუწვალე კი ბატონო მიირთვით გენას აბა ხაჭაპურა როგორია ახლა თქვენ გელოდება დიდი სურპრიზი აუ სურპრიზები გაიგე დიდი სურპრიზი და ეს ჩემი ულამაზესი ცოლის და მეუღლის და სიყვარულის და მეორე ნახევრის დაბადების დღეა და დღეს ჩემი ნანა შეგვისრულებს ცეკვას რომელიც მეძღვნება მე არა გეხვა შენ საყვარელი გაგდებული ხო ტანგო არც ვალსი არც ტანგო არა ბასო არა ბასო არ შემიძლია ღამე მაგ გათენებული ნანა ცეკვის გარეშე ხა აი მას არ დაჭირდა არა რა არ ვიცი ეს ცეკვა კაცო ვარგილი ვასა არჩინა ვორნები აშალერა ეს ახალი ლეთი დაამატეს ხო თუ რა ხდება არა ცუდ ხوار ბიჭო წაიქცა მე მგონი ცუდად გახდა ვინ არის ცუდად კაცო არ გადავლიო დანა ნანა მოგინე ხელი მოგინე ნანა შენ ნანა ნუ მომშალე ქალო ნერვებზე დაჯექი რა მოვიდა არა წნება დამივარდა ეთყობა წუხილ ხوار მეძინა და როგორ ხარ აი რო გადავიტვირთ ეს როგორ ხარ ცოტა ხო აი ცოტა მოვედი ახლა მიდი ხაში მაშინ დავი არა მიდი ხაში მიდი ნანა ხაჭაპური შეაცხელე რა მიდი ჯერი ჯერიბე არ გატუხარ აბა მომილო დაჭერე აბა გახუნდა კები გახუნდა ბრავო ჟამიერო ბრავო ჟამიერო ჯენზი თაობის თეატრი კრანჩ კრუნჩ ძალიან მევასებაზე რატოს მეც იმენა ძალიან აუ ძალიან crazy-ა вообще ხა ჩემი აკყოფნა რა თეატრის სპექტაკლი რაღაცა აი ძალიან აი მინდა შო ჩემთვისაც რა აი ბებია ჩემი სუტვინს მიჭამდა ხოლმე რომ წადი რა თეატრში შვილო მონაცემები გაქვს და სუმეუნოდა აი თეატრში ტოვრისონი იცი რა არისო სცენის მტვერი საერთოდ იცი რა არისო მოვედი და მოწმენდილია გოგო are you crazy
აგაშენა ღმერთმა, აი ადამიანი. აი ჭეშმარიტი ადამიანი. ემზადება როლისთვის და ენის გასატეხებს აკეთებს. პირის აპარატს ამუშავებს. თქვენ რა უბედურებას ამუშავებთ? რა არის? ჯერ რას გავხართ? ვინახათ? დაიმახსოვრეთ. ეს არის საქართველოს ქართული თეატრის და ქართული სულის და არა მარტო სულის, ქართული ჯიგრის, ქართული სისხლის თეატრი. Okay, no problem. დიდი მადლობა, გამგზავრდით და ფეროზე დაგიძახეთ პატუსებად. არ დაგავიწყეთ რომ აქ არის ყველაფერი ქართული, ჩვენი წესჩვეულება. მინდა რომ თქვენ შობელძაღლებო, ეს ახალგაზრდა თაობა მოგაბრუნოთ რამენაირად და დაუბრუნდეთ იმ ჩვენი წინაპრების გადმოცემულ ყველა ადაწესებს, გაიგეთ? აი ძალიან ბევრია უკვე. ეს რეებია, რას გავხართ რა? რა გითხარით მე? ანუ ეს ჩვენ ეს რა არის რა? ამის რა არის? ყურზე რა უკეთია აიბას? ანუ პირსინგი არის, იცით? ანუ ეს არის ჩვენი თავისუფლების სიმბოლო, ანუ freedom forever. ხوار გავიწყდებათ რომ ჩვენ ქართულ აქ მამაპაპურ თეატრში უნდა დავდგათ ინგლისელი დრამატურგის დიდი адамიანის შექსპირის ჯულიეტა რომეოც. No problem. დავიწყოთ. აი მათ გაქრანჩეთ. მე ვთვით. დავიწყოთ, მოიცა. მიყვარხარ ჯული. Stop. დრამატურგია მიეცით. დრამა დამანახეთ. ითამაშენ. ოი, რომეო! ოი, ჯულიეტა. Okay. ქართული სისხლი დამანახეთ. აი, რომეო! ოი, ჯულიეტა. დასაგებია. კაი, დავიწყეთ. მიყვარხარ ჯული. Oh, really? ხორღადა, რომეო. Why not? მიყვარხარ. ბილი აილეშზე მეტად გიყვარვა რამე? აი ხა შენ მაგ სიტყვები დამაშად დაუნე, იცი? Oh. Don't worry, be happy. მეც მიყვარხარ რომ ჩვენი სიყვარულის შესახებ ყველამ უნდა გაიგოს. კი, მაგრამ ეგ როგორ? TikTok-ზე ვიდეო უნდა ავტვირთოთ. რომ თელმა სამყარომ გაიგოს ჩვენი სიყვარულის შესახებ და გლობალს მოვთაგავ ჰეშტეგით, რომ ყველამ ნახოს. თელმა ვერონამ გაიგოს ჩვენ შესახებ. Are you crazy, Romeo? Oh my god. გასაგებია, ხო შობელძაღლებო, რა ტექსტებზე, რა ენაზე ლაპარაკობ? ჩახედე სცენას ტელეფონში, უმეილებზე, ხო გადმოვასწავლიე? ნახეთ უმეილები. რა უნდა დაგვედგა? ვინახა თქვენ, ვინა რა თაობა? ფუი დემთრივი. ანუ რა უნდა დაგვედგა? ვიხდი ცოტა. არიცით, ვის კალამს ეკუთვნის ეს უდიდესი პიესაა? აი როგორ არის? შექსპირს. ხო ვიცით როგორ. ვიცით, მე მგონი შექსპირს ეკუთვნის რა და ძალიან აი იმენო გიждდებით შექსპირზე რა, მედაცია, იმიტომ რომ შექსპირი იმენე ძალიან გოუთია ჩემთვის. ძალიან the best goat-ია. მაგინებთ? გოუთი რა ჯანდაბა? არა, ანუ რას გაგინებთ? გოუთი არის ანუ ძალიან კაი ტიპი. და ანუ თქვენ ჩემთვის გოუთი ხართ. კი ბატონო, ვიყო გოუთი, ოღონდ ითამაშეთ ახლა ისეთი რომ კარგად რო და შედეგი სცენა, ჰევიდით. რა თქვენ იცით? ადექი. ხო, ავდგები. ემოცია. სრემლი დამანახე. ჯულიეტა ხარ, გიყვარს შობელძაღლი, მაინც. Oh, ჯულიეტა. Stop. ხრობელი არ უნდა ამბავ. სადა ხარ, ვიდო შემოდი. რა გჭირს? უყურე. შეხა. შოთა. შენ უნდა გადამარჩინო ხა, შოთა, უყურე. შეხარ ხრობელი. შენ ეს პიესა რომეო და ჯულიეტა გულის ამაჩუყებელი სიტყვებით, როგორც შექსპირმა დაწერა, ზუსტად ისეთი სიტყვებით უნდა მიიტანო მაყურებლამდე. ოღონდ ქართული სული არ დაგავიწყდეს. გასაგებია? აბა შენ იცი. შენებურად. აბა. არა ბაზარ, ჩაულებთ იმე შემოვიდეთ, ანუ შევეცოთ თეატრში და ეს ორი სიყვარულის ისტორია, რომელიც აი ერთმანეთთან შეეწყო რაღაც ჩვეულებრივი რაღაც არ გიგონდა, აი მაყურებლამდე რომ მივიტანოთ, აი უნიკალური რაღაც ერთმანეთს, აი როგორ გითხარით, რაღაცა აი შედის რაღაც ერთმანეთი. მიიტანეთ ხო, წაშალე შექსპირის სიტყვებითო კი არ მithქვობს. მიიტანე მაყურებლამდე რომ მიიტანო.
წალი თუ ზევიძე ხარ, წალი დამალები თავი ერთი. აი, ვაფშე მკიდია რა. შავლეგ შენი შავი ჩოხა. შავლეგ მოდიში და მოგვიანდა. მაგის გაუმარჯოს. როგორ გეკითხოთ? მზადების პროცესში ვართ. როგორც მოგეხსენებათ, ფესტივალზე გავდივართ. აბა როგორ? ქართული ფესვები უდამდა მარად. შენ გენაცვალე. შექსპირის სპექტაკლი გადავაკეთე. ქართულ სულს, ქართულ გენს მოვარდი. როგორც შენ შეგეფერება. მოგესალმებით, ციგნიერო ახალგაზრდები. რაო? მოგესალმეს, თავის ენაზე მოგესალმეს ესე იგი. კი ბატონო შავლეგ. აბა, მეც რომ შემოგიერთეთ ხომ არ იქნებით წინააღმდეგ. ჩვენი თანადამფუძნებელია ამ ფესტივალის და აბა თქვენ იცით. ოკეი. აბა, ვაჩი შემდეგი სცენა. ძალიან დავიხალე. ჩახედე ტექსტებს, უმეილებზე ხო არის ტექსტები? კი, ჩავხედე. გადაუბრუნე. რომეო, ანუ რა გამოდის რომ მთელი ამ ხნის მანძილზე მე შენი ქრაში ვიყავი? აი, რა ვიყავიო, შილო, რა ვიყავიო? ქრაში. ქრაში რა შევაგებია, რიგაც. ქრაში კი არის სიმღერა არ არის? რომელი? თავს მოიკლავს თეთრი ქრაში ამაღამ, თეთრი ქრაში არ დაიგა. უნაგირ სიმღერა არ არის, შილო. ანუ ეგ არის რაში და ეს არის ქრაში, ანუ ამას უყური ახლა რა, ქართული ხო არის შილო, მაგრამ იუმორის ნასახიც რო არ გაგაჩნია. გაიხუმრა კაცმა, მიხუმრე. მე ბიჭო დარწმუნებული ვარ ახლა. შმაგო, მე დარწმუნებული ამათ იუმორი რა არც ერთი სეზონი არ ექება დანახი. ამ პატრონული სამად. რასო, ბიჭო, რასო. გიტა. გენაცვალე, შემოშავლე. ღმერთო, შემოშავლე, ეს რა თაობა არის? გამაგიჟებენ ესენი რა. ანუ რა თაობა, რა პონტია, ძალიან დავიქრინჯე, ხო მარლა რა. მე ძალიან თან. ზოქენიო. ძალიან დავიქრინჯე. ახლა მომხედეთ კრინჯები და ფისიფისები მოგეთავებიათ სპექტაკლის წინ. გაიგეთ? მიხარ, ჩილო, თქვენ ქართველები არ ხარ? გეუბნებით რომ ეს არის ქართული სულის და სიცხლის თეატრი. არც ერთი არ გაქვთ თქვენ? არც სული და არც სიცხლი. ბოლოს სცენა ხა. საწამლავი უნდა დალიო და უნდა მოგდენ. ეს მაინც გააკეთეთ, თქვენ ჩობეძაღლებო. აბა თქვენ იცით. ვიცით რა არის, ჩვენ ვართ ჯენზი თეატრი და ახალგაზრდები ვართ ჩვენ და აი მაყურებელი ვერ მიხვდება საერთოდ ჩვეულებრივი სიტყვებით რო ვისაუბროთ რა. რა ხარ ბიჭო? ჯენზი. რა ჯენზი ხარ? შენ სეტკიან კრაუჭე ჩასახულო ჯენზი მარტა შენ. ადეკ ფეხზე. ადეკი ფეხზე გელაპარაკება ქართული სული. ადეკი ფეხზე. მე რატო ჩასაყოლე? რა არის ბიჭო? რატო? არ ვიცი რა. ევოლუცია მათ მარიცია, არაფერი ამათ მარიცია. მოგედეთ. იამი. ავთანდილმა და თინათიმა სულ არ იცოდნენ ეგ ჯენზი, ბენზი და ფრენზი და თერმოუშენ ჭირი. მაგრამ სიყვარული იცოდნენ. გამიგეთეთ სიყვარული. ოკეი. დაიწყე. ჯულიეტა. რომეო. მეტი ემოცია, შვილო, გითხრა ადამიანმა რომ მეტი ქართული სული დამანახე. ჯულიეტა. უფრო მეტი. ჯულიეტა. კიდე უფრო მეტი. კიდე. მეტი. პირსინგი დამივარი. მეტი ვაიბი მჭირდება, თქვენ შემეძაღლებო, მეტი ვაიბი. რა ვიჯო რა გჭირდება? ოკეი. რა გჭირდება მეტიო? ვაიბი. რა სიკვდილი არის? ვაიბი არ გადამრიო. გადამიყვანეს ამ შობეძა. ხო, კაი, გავაგზავნოთ. ვაიბი, აი ეს შმაკებია. გამოიკეთე პირი გაქრანჩე. ხო, კაი, გავჩერდეთ რა. შემდეგი სცენა, საწამლავის სცენა. ოკეი. მეტი იმისთვის ნამდვილი მოვიტანე. ოჩახ. რომეო. რა? რომეო. საწამლავი მოვიტანე. იმენა ნატურალურია ძალიან და უნდა დავლიოთ. კი. არა, მე გაზიანს არ ვსვავ და საწამლავს. არა, შენ თავს ფიცავარ ბიოპროდუქტია. არა, მე ხო გითხარით თავიდან რომ საწამლავს და გაზიანს არ ვსვავ თქო. არა, ანუ ეს მართლა ნამდვილი ნატურალური პროდუქტია. არა, მე ვერ დავлеვ საწამლავს. ბიოპროდუქტია შემადგენლობა. არა, საწამლავს ვერ დავлеვ. არა, ვიცი შემადგენლობა. დალე საწამლავს
ვითომ ჩაეძინება, მე ეს დალე და ის ირჭოს და მომეცი, ნერვები მომეჭალა, არ მინდა თქვენაი არაფერი. აჩვენე როგორ აჩვენე. მოახდიას თავს რა უნდა? განცხა და ჩა. გაიგე შვილო? ეგრეა მარტო ამშა? ძიო, მიდი, დავაი. კაი, მარტივია ანუ. დავაი. კაი, დავიწყოთ მაშინ. შავლე. შავლე. ვაი, შავლე. შავლე. შავლე, შენი. შავლე, ჩოხა. შავლე. ნერვიული ვასოს ზღაპები. ძალიან მეტყობა წითლები? 2 საათი საცობში ვდგავა, რა უბედურებაა რა არის ეს. ვასკა, მოიხოდე, ეხა დავიწყებთ. всё, მადლობა, გაიხარე. მადლობა, ნინი, გაიწიე? გაიხარე, ესეც რო ვერ გავათხოვე კიდე დარჩე ესე გავა. ვასო, მობილიზება, ეხა? კარგ ხასიათზე რა მობილიზება? კარგ ხასიათზე როგორ უნდა ვიყო, ბიჭო, 2 ბილეთი ვერ ვიშოვე ფეხბურთის, 2 ბილეთი. გადამყიდველების დედას რო მე. მომისმინე, დაივიწყე, ყველანაირი პრობლემა დაივიწყე, ხო? შენ ხარ საბავშვო გადაცემის წამყვანი. შენ ხარ არტისტი. კი ბატონო. შენი ზღაპრებით ბავშვები იძინებენ და უყვარ ხარ. მზად ხარ? მზადა ვარ, დავიწყოთ. აბა, 3, 2, 1. რეგია! საღამო მშვიდობის, ჩემო საყვარელო ბავშვებო. ეთერშია თქვენი უსაყვარლესი გადაცემა ვასოძიას ზღაპრები. იყო და არა იყო რა. ღვთის უკეთესი რა იქნებოდა, ჩემო საყვარელო პატარებო. დღეს მოგიყვებით ზღაპარს ნაცარქექიას შესახებ. სტოპ! რა სტოპ, შენ და რატო გამაჩერე? რა ნაცარქექი? რატო გამაჩერე? წითელ ქუდა შეჩემა. წითელ ქუდა წითელ ქუდა თუ არის, რომ საწერია და გადამიჩარე, მაშინ გადამიჩარე წითელ ქუდაზე მაშინ. დამო ჩახე, წეგან არის მეორე ბიჭე. წითელ ქუდა. მიდი, მზად ხარ? ვაფშე ზღაპარი, რა ზღაპრები? ბავშვი, სხვა ბავშვები არიან ხა, რა შემეხებათ მაგ ზღაპრები? წითელ ქუდა არა ისა. ბიჭო, შენ რა გააკეთე საქმე? ეხა დააყენე სახე, მიდი. გაიღიმე, ღიმილი. კარგია. იყო და არა იყო. ღვთის უკეთესი რა იქნებოდა. ერთ სოფელში ცხოვრობდა პატარა გოგონა. ამ გოგონას დაბადების დღეზე ბებიამ წითელი ნაქსოვი ქუდი აჩუქა. სადაც მიდიოდა ამ ქუდს გავდა. ამიტომაც წითელ ქუდა შეარქვეს. სტოპ! რა შეეცი შეჭება რა გინდა? ბიჭო, ხმაზია პრობლემა, შეჭემა მაცარი. შენი დედამო. რა გახდა ამ ტელევიზიაში ერთი პეტრიჩკა? რა იყო ეს დედანატირები? რა უბედურება? რა იყო ბოდიში? შემახერე. всё, ეგარი. დაილაპარაკე. ამერია, სად იყო ახლა წითელ ქუდა? ორი ბილეთი რა გახდა? აი ბიჭო. საბერძნეთის საქართველოს ესე დედამო. ორი ბილეთი რა გახდა? ტელევიზიას არ შეუძლია რომ გამიშვას? ვინ გაგიშვეს ბიჭო? ხო ხედა როგორი ღნა იყო ბილეთებზე. ვინ გაგიშვეს? ვინსად გაგიშვეს? დაივიწყე ხა ბილეთები, საცობები, ყველაფერი გაიღიმე, ღიმილი. ყილები ბიჭო. კარგია. მზად ხარ? კი. მიდი. წითელ ქუდამ დედიკოს გამოართვა. ღვეზელები და გაუდგა გზას. მიიჩქარის წითელ ქუდა ბებიასთან და უცებ გზად შემოხვდა რუხი მგელი. აი მან დაენძლა შენ წითელ ქუდას მუდიშვილი. ასკა რა გჭირს ბიჭო შენ? მან დაენძლა რა გავაგზელე რა გავაგზელო ბიჭო რა გავაგზელო რა მგელი შეხვდა წითელ ქუდას საწავავს შო ეგრევე მაგში წითელ ქუდას შეჭამს გამოამუშავებს და თავისივე წითელ ქუდი გამოიწვევს და გადააგდებს ეგრევე. ასკა ამას ეთერში ვერ გავუშვებ. ამ ჩემფეხებს თუ ვერ გავუშვებ კიდე. მომისმინე. აუ გიხვეწები რა ზღაპარი მოყევი და იქიდან დაიწყე რა რუხმა მგელმა რა უთხრა. ბიჭო ბავშვებს კიდიათ ეს შენი ზღაპრები დამიჯერე რა. დამიჯერე TikTok-ი არის მაგათვის თავარი ვაფშე ფეხებზე კიდიათ უნამუსობიყო. თავარი არის iPhone 15 მიეცი თელდრე დავაი და აღარ არის. ეგ იყო ჩვენ დროს იყო ეგ. ბიჭო შენი გადაცემა ძალიან რეიტინგულია გეუნები რა.
უყვარხარ ბავშვებს. ხო და გამოიყენე რა ილაპარაკი. თუ უყვარხარ ბავშვებს ემილიას ჩემზებედი შემოსავალი რატო აქვს? რატო აქვს გამიხსენი ემილიას ჩემზებედი შემოსავალი მაშინ? უყვარვარ არა ფეხები კიდე რომ. ვინ უყურებს გეხვეტები ამ ყობას გაჭები? ვასკა ამას ეთერში ვერ გაუშვებ. ამ შენ ფეხებს თუ ვერ გაუშვებთ, გითხარით, ო? ბილეთი ვერ მიჩვევ, შენ კაცი ხარ, რეჟისორი ხარ, შენ რეჟისორობას. ბიჭო, დაიწყე ფეხე თუ არა? ბევრია რა თუ ცოტაა რა წითელ ქუდა. მე თქვენი დედა მოყარ. ბევრია რა თუ ან ბევრია რა, ან ცოტაა რა. კალამი ხო გიჭირავს ხეში? კალამი გიჭირავს დაწერი, ანი არა, ბევრია ნერა თუ ვის ატყუე, ბიჭო? რა მე ჩავასწორო? ბიჭო, რა ჩამოყალიბებული ეს დედა მერაჩვაში ვარ, თო? ტექსტ მიყევი რა, არ უნდა ბიჭო, ეს შენი აზრების ჩაკვეხება მაგაში. ბიჭო, ვასო, დამშვიდებელი დალიე. დავლი, აჰა კიდე დავლე, აჰა. კეთილის ზღაპარი მოყევი ბავშვებს. გადაობს, სადა რა კეთილის ზღაპარი, ვაფშე ამის მოკლეში ნარს გახსოვს. რა, ამის ნარს გახსოვს რა, არაფერი. დედა აგზავნის ბებიასთან შვილს, რომელმაც უნდა მიუტანოს ქადები. უღრანი ტყით, ბიჭო, რა. ქადები არა, ღვეზელი. ღვეზელი თუნდაც ამიშველება როგორი დედაა, ბიჭო, ეს არის დედა კიდე პულია გეუნები რა. დღეში უძეს ბავშვს. რაზე უნდა ლაპარაკო? აუ ბიჭო, კაი, იქედან დაიწყე პირდაპირ რა, ბებოს რო ეუნება რა. ბები წითელ ქუდა რომელიც. ოკეი. წითელ ქუდა ეუბნება მგელს. ბებია, რატომ გაქვს ამხელა კბილებიო? მგელმა იმიტომ რომ კარგად უნდა შეგახრამუნო და შეგჭამო. უთხრა წითელ ქუდას და შეჭამა. მგელმა ბებია შეჭამა, ანუ მგელმა შეჭამა ბებია, ანუ უყურე წარმოიდგინე, მგელმა შეჭამა ბებია, შვილი შეჭამა, ანუ მგელი არის მაძღარი და მე ვარ მთელი დღე მშიერი, წარმოიდგინე. მშიერი ვარ, ეს დედა ერთი ლობიანი გადმომიტანე, კაცი არა ხარ ბიჭო. ბიჭო, არ დარიცხულა ხელფასი რა გინდა? ვახ, მიდი, ჩავწერო და მე დაგპატიჟებ, მიდი. მიდი. საკითხება, მგელი უზის ბებიას ეუნება, ვის ატყუე, ბიჭო, ვის ატყუე, გეუნებ თანამედროვე ბავშვებს, ვაფშე სხვა ტიპები არიან, ვერ ხვდები? ვაფშე მგელი როდის ლაპარაკობს მოშვილი ვიყო მითხარ. სად გინახავს რომ მგელი ლაპარაკობს? შეჭემა ზღაპარია, ზღაპარი. მაგას უნდა რომ ინადილოს და ვიღაცა შეჭამოს, ზღაპარი არა, ხაობაა მოშვილი. ამ ხელა კაცი რაღაცას მაკითხებთ რა, კაი, მაშინ იქიდან დაიწყე მონადირი. ვაფშე როიცოდე, მგელი მაგარი როჟაა, როიცოდე რა, მგელი არის რატოა მაგარი ვაფშე როიცოდე რა. რატოა მაგარი როჟა? მაგარი როჟაა, იმიტომ რომ მონადირი ტიპია და კაი ტიპია ვაფშე მგელი. ვაფშე მგელს მიდება ზედმეტი რამე უთხარი. მე უთხარი ხო, აბა მონადირეებმა ის რო მგელი, ჩემ ფეხებს ესურიან მგელს. მიდი აბა მოკალი მგელი. მოვა, გედეი არასამთავროები რაღაცა თან პ***ი თუ იყო ეს მგელი და გეი ვაფშე დაგენცრა მომჩვილი. არც შეიკრიბებიან ესაა კამერებით რაღაცა. ვაიმე ამან მგელი, კაი მე გეი მგელი მოყვა და ერთი ამბავი იქნება მაგას. მიდი მოკალი აბა მგელი. ვასკა, ყურადღებით. იქიდან დაიწყე. მუცელი რო გაუჭრა მონადირე. ვაფშე რა მინდოდა ტელევიზიაში, ვაფშე რა მინდოდა. ბიჭო, ჩავწეროთ ეს გადაცემა. დედა არ ვიპოვო. კაი, ისა, უცებ ბებიას სახთანო მონადირემა ჩაიარეს, აი ეგ თქვი. იქვე შორი ახლოს ბებიას სახთან მონადირეებმა ჩაიარეს. აი რატო ჩაიარეს მონადირეები? რატო ჩაიარეს? გეუნე, ბუჭო, ერთ-ერთი მონადირე უკანავებდა იმ ბებიას, გეუნე. მე ბოზი იყო, რატო ბუჭო, შემთხვევით არაფერი არ ხდება ძმაო. დღეში ბებია ცხოვრობდა და 4 მონადირემ ჩაიარეს, შანსი არ ვის აბოლებს, შეჭება. ვასკა, მოყევი ეს დედამული, მოყევი რა. ზღაპარი მოყევი. როგორ ნახავ, აი ბოლოსში ნახავ თუ არ უკანავებს? ნახავ. დაწყნარდი, ეხლა და გააგზელე, მიდი. ვაფშე ვისია ეს წითელ ქუდა? ვისია ვაფშე ეს წითელ ქუდა? ვისია და შალპერო. აი მაგპეროს გავუთხეთ ეხლა მაგაც მოდით. სამი ბილეთი ვერ გიჩვენე. ბიჭო, გადაცემა ჩავწერე. მოდი ბიჭო, ვასო. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაგთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.